ის რომ ჩვენთვის ყველასათვის ადამიანის უფლება არის სწავლის უფლება, ჯანმრთელობის უფლება, განათლების უფლება, საბედნიეროდ მეტნაკლებად უკვე ვისწავლეთ, მაგრამ სამწუხაროდ ჯერ ისევ გვიჭირს რეალურ ნამდვილ ცხოვრებაში ამის გატარება. მაგრამ ჩემთვის ადამიანის უფლებები არის ადამიანის უფლებების დაცვა არის თავისუფლება. არა მხოლოდ ჩემი საკუთარი თავისუფლება, არამედ სხვა ადამიანების თავისუფლება. მათი არჩევანის თავისუფლება, მათი გამოხატვის თავისუფლება, მათი არსებობის თავისუფლება იმ გარემოში, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, სადაც რომელიც ძალიან უთანასწოროა და ძალიან უხეშად არის ხშირად ადამიანის უფლებები დარღვეული. ამ გარემოში ჩემთვის თავისუფლება არის ის, როდესაც მე ვიცავ მათ უფლებებს. ასე რომ თავისუფლება და ადამიანის უფლებები პრაქტიკულად ჩემთვის არის ერთი და იგივე.